ეს რაღაც კოვიდის პუტინის მაგიდეს გავს. ეს ხო სამარცხვითო რა ეს ხო არ ვისო? ხო, შეიძლება. ამაში ტიპი იყო რა, ზუსტად იცოდა რომ სამშობლოს დასაცავად მიდიოდა და გული არ გწყდება რომ რაღაცნაირად ეს ხალხი დაივიწყეს. სრულიად საშინელი სცენაა ხოლმე ჩემთვის, აი 9 აპრილს რო გადიან ფრეიმებს აყენებენ ამ ყვავილებს აწყობენ და მადლობას უხდიან და რისთვის იხდიან ამ მადლობას და ამ დროს მეორე დღეს არ გავაღიზიანოთ რუსეთს იძახიან. ჩვენ ყველანაირად გავურბივართ ამ თემას. ყველანაირად იმ დონეზე გავურბევართ რომ ეს გმირებიც დავივიწყეთ. ეს ხო გაყიდული ომი იყო რაღაცები რო გესმის რა და თანშეურე წყობა. ძალიან. როგორ წავიდა? მე ვთვლიდი რომ გმირულად კი ბატონო გმირულად დაიღუპა და ვიღაცების განმესმოდა რა რატყველა წავიდა. ვიცი, თეატრის დიდი მოყვარული არ ახარ. მაგრამ შენობა როგორ გარემონტდა, ეგ მაინც არ გაინტერესებსო. შევიდეთ. შევიდეთ. ეს მითხრა ნანკა კალატოზიშვილმა და შეხვედრა სწორედ აქ, ვასო აბაშიძის სახელობის ახალ თეატრში დამინიშნა. მართლა ვერ ვიცანი აქაურობა. სტალინური ეპოქის თაღები და ბალუსტრადები ასე რომ მაშინებდნენ ბავშვობაში, როცა აქ კლასიკური მუსიკის კონცერტებს ვესწრებოდი, მსუბუქი ფერადი და ადამიანური გახდა. ფოთაშორის კინო მარც ამჯერად დამტოვა მარტო. ნანკამ შემიყვანა დიდ ნათელ დარბაში ჰიჩკოკის ჩიტებით და გრძელი მაგიდით. თუმცა არც ჩიტები და არც ეს მაგიდა პუტინის მისაღები რომ გამახსენა აქ არ გაშინებს. თამარ კოსიტაძის ნამუშევრებში ყველაფერი ძალიან ლამაზია. ისეთივე ლამაზი როგორც ჩვენი გმირი. გმირის შვილი. აფხაზეთში დაღუპული მებრძოლის ვლადიმერ კალატოზიშვილის ქალიშვილი ნანკა. სერიალებზე მინდოდა მეკითხა კიდე. ყორს ყურებათ თავ გადაღება არა. აუ და ერთ პერიოდში ყოი დიბეჭ სერიალი არ იყო სადაც არ მომეწეთ რამდენიმე შეყვა, მაგრამ მე მივხვდი რატო არ მომწონს თამაში, იმიტომ რომ რამდენჯერ მე გადაღებას რომ მიდიხარ და ეხა დავწერთ ერთი წამით, ან გააზრებული ცხოვრ ხა გაქ რასაკეთებ, წაკითხულა საშინელება რა. და ესეთი რა სასიამოვნო სამუშაო. წინასწარ ხო გაკითხებენ? არიყო ხოლმე და წერილი გადახარ მივდიოდ ეხა დავწერთ ესე რამდენჯერ მე რომ გამიკეთეს მივხვდი, ანუ სიამოვნებ რა პროცესით მივიღო სიამოვნება, ჯერ ეგეთი გადაღება მიდიათ არ მქონია სამწუხაროდ. ესე იგი მაინც ქსიამონებს უფრო სცენაზე. სცენა ყველასფერს მირჩენია, საერთოდ ყველაფერს მირჩენია. და აი ესეთი როლები გქონია რომ არ ქსიამონებდა თამაში მათ შორის სცენაზე. იცი რა, არა შეხოთაშორს გადარჩენია. ანუ შენი პერსონაჟი უნდა გიყვარდეს. გაინტერესებდეს პროცესი ყოველ შემთხვევაში, ნუ რეჟისორი ხა დიდ და პატარა როლზე მართლა არის საინტერესო უნდა იყოს და რეჟისორს მათ ზუსტად იცის რა უნდა, ეს არის ძალიან კარგი რა. ხანდახან ზოგმა არ იცის. მაგრამ მე გამიმართა რაღაცნაირად ვარსა მირჩენია რომ წელიწადში ერთი მქონდეს და სიმსიამოვნებას ვიღებდა, იმიტომ რომ მე რაღაც უცნაურად მომიდა ხო ეს რაღაც მსახიობა, ანუ არ ვიფიქრა მსახიობობა და რაღაც უბრალოდ რაღაცა უცნაურად როგორ? ანუ ხო არის რაღაც ვიღაცა კუმირი ყავთ ან რაღაცა, ეს პროცესი საერთოდ არ გამივლია, უბრალოდ რაღაცნაირად ცხოვრების შეცვლის ის პერიოდი იყო ზუსტად, რაღაცა ცხოვრების შეცვლის ამოტრიალების რაღაცა ახალის ძებნის და ნუ ეს სფერო, ეს ადგილი მეგონა რომ ყოველდღიურობაში შემეძლო რაღაცა შემეცვალა. ნუ ესე ვხედავდი ბავშვობაში ყოველ შემთხვევაში, რომ დღეს თქვა თუ არ ჩეხოვის პერსონაჟი, ხვალ შემიძლია სულ სხვა დროს დროში ვიმოგზაურო, ხასიათით ვიმოგზაურო, საკუთარი თავი გამოიკვლია და დაგეხმარება. ტელევიზია? ტელევიზია არ მოყვარს. მიხედი იმისა რომ გიხდებოდა ხოლმე. რაღაც იხდიდნენ რა. იმ პერიოდში მარტო მაგაზო ფიქრობდი მართლა რო გიყიდე. ანუ არ გიყვარდა, მაგრამ ნუ უბრალოდ ხელფასიან. არა, იმასაც რაღაცები რო არ მომწონდა, რასაც ვაკეთებდი, ვუყურებდი როგორც პერსონაჟს.
აი დღეს მაქ ეს სპექტაკლი სათამაშ დღეს ესეთ პერსონაჟი ესე აცვია და ამით ერთობოდა. აი კომპლიმენტებს როგეონებია ხო ხსიამოვნებს. ძალიან მცხენია. ყველაზე რთულად აი ყველაზე რთულად ვიღებ კომპლიმენტებს. ეს თეორიულად ხვდები რომ და კარგია და ხსიამოვნებს. ი ხათვად ხსიამოვნებს მაგრამ ეს ეს ლაივში მიიღება ამის ნუ აი კატასტროფა. ნადგურთები გერიდება. ძალიან მცხენია ხო. იმიტომ რომ აი საერთოდ ხსიამოვნებს. აი სიამოვნებს, ოღონდ ამას აკრო შირმა მქონდეს ალბათ უფრო მეტი აფოვნა, მაგრამ ეს შემთხვევით გავიგო თუ რაღაც. რა ლამაზი ხარ როგორ. აუ ეგ ჯერთ მაგას იმდენად არ ვეთანხმები რომ ყველაფერი ყალბი, ყველაფერი მეყალბება და მგონია რომ ამშვიდებენ მაგას რომ გავყვები. მგონია რომ არ მჭირდება, ანუ არ მაქვს პრეტენზია მოთხოვნილებაც არ ნუ მამშვიდე. აი შიგნიდან ეს მაქვს რომ ამშვიდებენ რა ლამაზი ხარ თქო. არ მინდა, არ ვარ ბატონო და არ მაქვს მოთხოვნილება. საერთოდ ბავშვებიდან არასდროს არ მქონდა მოთხოვნილება რომ მგონია რომ ადამიანის მთავარი პრობლემა ზუსტად ისე რომ გინდა ყოველას მოწონდე. დაარომთა მოწოდა თუ მოწოდა ყოველს. და იდეოლოგიურად ყოველს რო არ მოწოდა ხარ და გვანძღავენ ახლა მას ნუ იცახი და არ მინდა რომ ყოველს მოწონდე. ანუ ყოველს რომ მოწონ, ან მეც ხარ მომ ძალიან ბევრი ვიღაც არ მომწონს, მაგრამ როდ განსხვავება ჩემსა და ვიღაცის შორის ის არის რომ გავიარე. ნანკას ახლოს არ ვიცნობდი და ამავე დროს კარგად ვიცნობდი. არ გაგიკვირდეთ. ჩვენს გმირს ტყუპის სალი ყავს გიორგი კალატოზიშვილი. ჩემი ყოფილი სტუდენტი, ჩემი უმცროსი კოლეგა. გიორგის მებრძოლი ხასიათი ვიცი, სამართლიანობის განსაკუთრებული განცდა და წესიერება. ამიტომ ნანკასთან შეხვედრამდე უკვე სრულიად ცალსახა დამოკიდებულება მქონდა შვილის გმირის მიმართ. თუმცა ტყუპების მიმართ ჩემი განწყობა სულ სხვა ადამიანმა შექმნა. ნანკას მამამ, ვლადიმერ, იგივე ვოვა კალატოზიშვილმა. ჩემზე ცოტა უფროსი იყო. მისი სტატიები კინოზე, კინოწარმოებაზე ძალიან მომწონდა. ანტიკურ ქანდაკებას ადარებდნენ, ისეთი ლამაზი იყო. აფხაზეთში ომი რომ დაიწყო, დივიზია თბილისელში ჩაეწერა. აფხაზეთში ერთ-ერთ ყველაზე სასტიკ ბრძოლაში მოუხდა მონაწილეობის მიღება. 92 წლის დეკემბრის დასაწყისში, როცა რუსულმა ავიაციამ სოხუმი და ოჩამჩირე დაბომბა, ვოვა სხვა ქართველ მებრძოლებთან ერთად სოფელ კოჩარაში სნაიპერის ტყუით დაიღუპა 7 დეკემბერს. სკოლის ეზოში ალყაში მოხდა, სამწუხაროდ ვერ დაეხმარნენ. პაციფისტი იყო, ყველა ამბობს ვოვაზე, პაციფისტი იყო და ომში დაიღუპა. მაშინ ვლადიმერ კალატოზიშვილი ნანკაზე და გიორგიზე უმცროსი იყო. ყოველთვის მიკვირდა, რატომ ყვება ასე იშვიათად ნანკა მამაზე. აი როგორ უყვარს ყვითელ პრესას, რას ისულელეს არ ეკითხებიან ხოლმე. მაგრამ მამის ისტორია ბევრმა მისმა თაყვანისმცემელმაც კი არიცის. ისეთ შაბეჭდილებამ რჩება, რომ ყვითელ პრესას, რომელსაც საერთოდ უყვარს ხოლმე მსახიობებთან ინტერვიუები და პოპულარულ მსახიობებთან, ნაკლებად დაინტერესებს ჩემი აზრით თუ არ მეთანხმები არ ვიცი, ალბათ გამიზრდება ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ეპიზოდი შენ ცხოვრებაში. ეს არის მამის დაკარგვა აფხაზეთში. შენ თვითონ არ გინდოდა ამ თემაზე საუბარი თუ უბრალოდ არიციან, იმიტომ რომ სწორედ გამიგე, ბევრისთვის ეს მომგებიანი თემა არის, სენტიმენტების შექმნა და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ უფრო სხვა ინტერესებს უფრო შენი პირადი ცხოვრება და ასე შემდეგ. ხო, არც იციან, ყოველ პრესასთანთან ესე მოყოლის სურვილი დედაც არ მაქვს, მაგრამ ახლა ერთ-ერთ გადაცემაში რაღაცა ცოტა რომ მოყევი, ძალიან ბერმა ჩემ მეგობარმაც არის ეს, რომლებიც თქვა ბავშვების მარე არ მოდიან და მე შეძენილა ბერნარს და ასე თვითონ ესე არ მომიყოლა თუ რაღაც თემას ხო რა არ მომიყოლა. ან შენ თვითონ არ გინდა? არ გინდოდა თუ არ გინდა, არ ვიცი. რაღაც და მიჭირდა სულ ამაზე ლაპარაკი. იმიტომ რომ და თან არ ვიცი ამ დროს გონია ხოლმე რა რაღაცა რომ ლაპარაკობ ეს ჩემი ტკივილია თქვა და იმ დროს იმდენ ადამიანს იყო აი რაღაც მე ესე ტრაგიკული თვითონ გეამაყება. მამა ჩემ კი მეამაყება, მაგრამ თვითონ ეს ფორმა რაღაცა შვილი რო ხარ მამა შენის ეს გეამაყება. ძალიან მეამაყება, იმიტომ რომ და თან პარადოქსული ეს ყოველს ძალიან ვინც გიყვარს და ყოველზე ძალიან ვისაც ვერჩი ორივეს რო ვობა ქვია და ვლადიმერი აბაზე. ასეთი პარადოქსი მე არ ვიცი, მაგრამ ხო რა არ ყვებოდი. ამაზე არ მიფიქრია. მე ვიფიქრე და აი რაღაც ისე რომ წერხომ თქვა პუტინზე ვოვაჩკა რაღაცა იმირტყავს რომ თქე ვოვაჩკა
იმიტომ რომ იქ რაღაცა სხვა სენტიმენტი აქვს ვოვა და ისიც მე რაღაცა რუსულად წერდა ლექსებს და რაღაცა ტიპი იყო. დაასაყვარელი იყო. ხო, ამ დროს მარტო შეხვარა ხარ ძალიან ბევრი არიან. ხო, ამბედით კი. ადამიანები რომელმაც აფხაზეთში დაკარგეს მამები. ხო, და აი ამიტომ მერიდება რომ რაღაცა იმიტომ რომ თქვა ცნობადი ვარ, რაღაცა ისე მოუყვეს ისტორია რომელიც ესეთი არის ათასობით და რაღაცა რაღაც მათან მერიდება თან მოუყვება. მერიდება, მაგრამ გული არ გწყდება რომ რაღაცნაირად ეს ხალხი დაივიწყეს. მე მეჩვენება რომ დაივიწყეს. ხო, ეს ომი რომ დამთავრდა შენ იყო 13 წლის ხო მაშინ? პლაკატი გამოაკრეს რუსთაველზე, გახსოვდეს აფხაზეთი და ახსოვს ერთ-ერთმა მეგური ხელისუფლებაში იყო ეს კაცი. მაშინ თქვა რომ ეს პლაკატი სულ იქნება გამოკრული, სამ აფხაზეთს არ დავებრუნებ. და ვაკვირდებოდი მართლა, ვაკვირდებოდი იმას რომ მართლა გამოკრული იყო დიდხანს ძალიან, აღარც არავინ არ აქცევდა ყურადღებას იმ პლაკატს და გამომეპარა ის დღე როცა ჩამოხსნეს. ну карги плакаты არაფერს არ ნიშნავს რა თქმა უნდა და ტკივილი ცხოვრება შეიძლება არაფერს არ ნიშნავს მაგრამ ბოლო 10 წელი განსაკუთრებით შეიმჩნევა ეს 2008 წლის ამბის მერე რომ რაღაცნაირად ეს გრძნობა მე სულ არ თვლი რომ პატრიოტიზმი არის ყველაზე მთავარი გრძნობა მაგრამ ერთ-ერთი გრძნობა არის ჩვენი იდენტობის ხო რაღაცნაირად შეეცადნენ არ ვიცი პროპაგანდა შეეცადა ამას თუ უბრალოდ ახალი თავი მოვიდა რომ კი არ გახსოვდეს არამედ დაივიწყო აფხაზეთი. კი, აფხაზეთი და არა მარტო აფხაზეთი, ზოგადად ეს ეროვნული ფასეულობები რაღაც სხვა კუთხით აჩვენებენ ქართველობას რო ვართვით ჩვენარი ადამიანები და რეალობა რაც არის, რაც არის ეროვნული ჰიმნი გაქვს, რო თავისუფლება დიდებას მღერი. და სრულიად საშინელი სცენაა ხოლმე ჩემთვის, აი 9 აპრილს რო გადიან, ფრეიმებს აყენებენ, ამ ყვავილებს აწყობენ და მადლობას უხდიან და რისთვის იხდიან ამ მადლობას? ხო, დამოუკიდებლობისთვის, თავისუფლებისთვის და ამ დროს მეორე დღეს არ გავაღიზიანოთ რუსეთს იძახიან და ამას აკეთებენ. და ამ დროს ახალგაზრდებთან ინტერვიუ ნახე. შემზარავი, მე კი არ მიყვარს ეს ბლიც ინტერვიუები, ქუჩა შეიძლება დაიბნე და მართლა ყველაფერი დაგავიწყდეს, შენი სახელი დაგავიწყდეს, ხო, კამერა რომ მოგვარდება, მაგრამ ნახევარზე მეტი არის ხო 9 აპრილი. ხო და ეს არის აი ძალიან მნიშვნელოვანი ამაზე, აი სკოლაშიც ყველგან უნდა მიდიოდეს ამაზე, მithumetes როდესაც ხარ ოკუპირებული ქვეყნიდან, ეს უნდა გააღვივა შენში რა. ჩვენ პირიქით გვაქვს. არ ფიქრობ რომ ზომიერება არ არის დაცული და იმიტომ. ანუ ან პათეტიკაში გადადის და მე ვფიქრობ რომ ეს ხო და ეს ყალბი პათეტიკა. ხო, ეს ის პათეტიკა უბრალოდ ამოვიდა ხალხს ხელში და შესაბამისად დაიწყო დისკრედიტაცია ამ გრძნობის. მაგრამ პათეტიკას არ მოყვება ქმედება, რის გამოც შენ შეგიძლია რომ აი მიყვარს ქვეყანა, რას ნიშნავს ამისთვის, რას აკეთებ, რაღაცა ხომ დააკეთე ხა რეალურად, აი მარტივად რომ ვთქვა, ქვეყნის ქვეყანა რომელიმე მაინც ვინმე ესე რო ყვარებოდა, დღეს არ მგონია ვითარებაში ყოფილიყავით, მაგრამ ესეც რომ ესე 30 წელი დავდივართ წრეზე, სოიძახენ და ეს არაფერი არ იცვლება, ეს 30 წელი ამ 30 წლის მან ზოგადად ყოველდღიური სკმირები ვინც გყავთ და დღეს სად ვიქნებოდეთ კიდე არავინ არ იცის. ეცა მაშინაც იყო ეს საუბრები რა ყველა რატო წავიდნენ, რატო იამეს. მე მახსოვს ნათესავები და ესგანაც კი რა აი ხო ვიძახთით რატო წავიდეთ რაღაც. როგორ წავიდა? მე ვიცნობდი ვოვას. კი, კიკეთში, კიკეთიდან ვიცნობდი. კიკეთში ისვენებდა ხო. ხო. და გვიქეიფია კიდეც ერთად. ვერაზე შეიძლება წარმოვიდგენდი, იმიტომ რომ მისი ჰაბიტუსით, მისი ეს თითქმის ეს იგივეა რომ მეწავიდე ომში, მეწავსულიყავე რა, იმიტომ რომ ესეთ მეომარი ტიპი არისო, არჩებოდა ეს. ეს გენახათ ის ჩანთა რომელიც ჩამოიტანეს მის რუკზაკი, ახლა რომ ახლა მეცდება რომ იძახიან ხოლმე, რომ ის წვერი აქვს მამულაშვილს რატო აქვს ეს მოწესრიგებული წვერი, რაღაც ძალიან მოწესრიგებულია ომისთვის. ამის ჩანთა რომ გენახათ თავად მარცხებოდგენელი იყო, აი პედანტურად, აი ძალიან სუფთად დალაგებული კბილის ჩოთკი კტანსაცმელი რაღაცაში აი ის არის ყო რომ ომის ჩანთა იყო, მაგრამ ბოლომდე ისეთი იყო რომ მოწესრიგებული იყო, მაგრამ ომში იყო, ყველაფერი მოწესრიგებული ქონდა. ხო და როგორ წავიდა თვითონ? კი. და სახლში დედა წილამდეგ არისო. იცი რა, ვაა ესეთი ტიპია, რა ჯერთე ორივე არიან რაღაცა ძალიან სამართლიანი ადამიანები და ესეთ სამართლიანი ადამიანები რომ გზრდიან ერთიც და მეორეც დღეს რაღაცებს რომ მეუბნებიან
ნებისმიერ თემაზე, მე ვცდილობ რა მინდა ვიყო სამართლიანი, ანუ მხარეს და მიუხედავად, ვინც არ უნდა იყოს და რაც არ უნდა იყოს და წიდაღლიკი შე შიგნიდან რა თქმა უნდა იყო, მაგრამ ოღონდ ეს ტიპი იყო რა, ანუ შანსი არ არის, ანუ ზუსტად იცოდა რომ სამშობლოს დასაცავად მიდიოდა და ეხლა მეც ჩემი შვილი დღეს ანუ აქციებზე რაღაცნაირად გაღიზიანებული იყო ბოლო პერიოდი, ანუ ცივნისის მერე განსაკუთრებით, იმიტომ რომ არასდროს ეს ტელეფონში არ მჯდარ ვარ და სულ ეთამაშება და აი ამ რაღაცა რომ გავია ასრე უკვე რო ცივნისიდან უკვე ძალიან პირდაპირ დაგვანახეს საითმე მექანებით, აი სულ რაღაცა ინფორმაციებს ვამოწმებ, რაღაც ვნახულობ და ერთხელ მითხარ რომ აი რატო არ გინდაო ჩემ, მეთქი შენი მომავლის გამო ვდგავარ იქო და უცებ დაულაგდა ყველა, ანუ ჩემს გამო ვდგახარო აქციაზე, მეთქი შენს გამო ვდგავარ თქო და კიდე სხვათა ანუ ახალგაზრდების ბავშვების, იმიტომ რომ ჩვენ ახლა თუ არ დავდექით ძალიან ცუდა წაგვა საქმე. ანუ შენ გაქის განცდა რომ ვოვაწავიდა თავისი შვილებისთვის. მე მაგ განცდა რომ ვოვაწავიდა ხო ქვეყნისთვის და შვილებისთვის და კი და მე მგონია რომ ზუსტად იგივე ბრძოლაშია როგორც სხვა ფორმით. აა რამდენი დღეში დათქვი სამ დღეშიო? რას ნაპარაკო? ხო ეს მაგაცა ოჩამჩერესთან ერთად სოფელში მოყვნენ ალყაში რა და იქ იყო გაპარული 17 წლის ბიჭი. აი იმათ შორის ცოცხალი დარჩავინ მე? ვინც მოყვებოდა მე რამე? იმიტომ რომ ეს ტყუიაც ანუ იქიდან ალყიდან სავარაუდოდ გააღწეს, იმიტომ რომ ეს 17 წლის ბავშვი ვინც იყო გაპარული, ომში იყო გაპარული 17 წლის ბავშვი და როგორც მომიყვნენ მას მოკლედ გადაეფარა და სავარაუდოდ ვიღაცებმა გამოაღწეს, იმიტომ რომ ჩამომიტანა ეს ტყუია, რომელიც ყველას ჰქონდა იქ, იმიტომ რომ იცით ალბათ რაც ხდებოდა. ეხლა რომ საუბრობდი ჩვენ, ეხლა რატო ახსენებთ საკუთარს, როცა ეხლა ხედავ არ არის საკმარისი, რომ ეს გეყოს რაც უკრაინაში ხდებოდა, გაგრაში სადაც თავს აჭრიდნენ, ბრწ თამაშობდნენ, ანუ ამის გახსენება რომ გჭირდება, რომ იქნებ საკუთარმა შეგაწუხოს, მაგრამ საკუთარი ისე დაივიწყეს და ჰქონდათ ეს ტყუია ყველას, რომ რაღაცნაირად თავი მოეკლა ტყედარ ჩავარდნილიყვნენ, იმიტომ რომ ზუსტად იცოდნენ რა წამებაში და რა მდგომარეობაში იქნებოდნენ, ეგრე როგორ გამოაღწევდნენ, ეგეც იცოდნენ. შენ რა გახსოვს იმ პერიოდის თვითონ, აი რა ხდებოდა თბილისში 13 წლის უკვე ალბათ ბევრი რამე გახსოვს. ხო და ეს მახსოვს ძალიან სუდად, როცა მე ვთვლიდი რომ გმირულად, კი ბატონო, გმირულად დაიღუპა და ვიღაცებისგან მესმოდა რა რა ყველა წავიდა. ანუ იგივე დისკურსი არის. იგივე ხდება, ანუ ეს ხო გაყიდული ომი იყო, რაღაცები რო გესმის რა და თანშეურე წყობა. ძალიან, ძალიან და თან როცა შენ გრძნობ რომ პატარა ხარ, შეიძლება რაღაცა ინფორმაცია არ გაქვს, უცებ რაღაც მომენტში მახსოვს რომ ძალიან ბრაზდებოდი რომ ანუ თუ გაყიდული ომია რატო არ ვიცოდით და რატო დაიღუპნენ ეს ადამიანები თუ რაღაცა და მე ვიაზრებ რომ 9 აპრილსაც ხო ხრამდენად და იმათ არ ემხრობოდა ძალიან ბევრი ხო? კი კი რა თქმა უნდა. ეს იყო სულ, აი სულ, მაგრამ ეს არის. დედამ გითხრათ? რა? შენ და გიორგის ეს ამბავი. არა, დედა ჩემზე ადრე გავიგე მე. ან დედა ჩემი იყო სამშობეროში წასული, ჩემი დააჩენდა მაგ დროს. აჰა. და უცებ მოვიდნენ რომ წერილი არისო რა. სახში იყავით მარტო შენ და გიორგი? მე გიორგი ბებეჩემ. და წერილი არისო. ხო და ეს წერილი არისო და ბებეჩემ გავიდა რომ წერილი აიღოს და უცებ კივილზე მივხვდი რომ რაღაცა სხვა ხდებოდა. ანუ რო ჩავედით და ანუ უკვე ჩამოუყვანიათ. და ძეჩემ ეს არის ხო მაშინ მობილური არისო, არაფერი არისო, ძალიან ბედნიერი მოდიოდა და მე თუ რაღაც სიყვარულის რაღაცის გჯერა და ჯეროდა და რასაც ხედავდი, ზუსტად ვიცოდი რა რეაქცია ექნებოდა და რაღაცნაირად აი ვიმალებოდი, რომ ოღონდ ეს ხმა არ გამეგოდა, ეს შეფასება არ მენახა, იმიტომ რომ ღია ჭეშკარს დაინახავდა, უკვე მივხვდი ზუსტად ვიცოდი რა რეაქცია ექნებოდა რა და თან 37 წელს ძალიან პატარა იყო დარჩნა. ხო და ეგეც არანაკლებ სიმძიმე და გმირობა მგონია ამზე წასვლაზე, როცა ეს 90-იანში მე ვუყურებ რე რას და როგორ ეხაც ვერ ხვდები, აი მე როგორ ქნა სამი შვილი, შვილიშვილი მარტო. აი იმის ფონზე რაც ხდებოდა ხა 90-იანში წუწუნდა რაღაც როში არ გადავიდეთ რა უბედური პერიოდი იყო. ხო და აი ომზე წასვლაზე ნაკლები ნამდვილად არ მგონია, აი ქალები რომლებიც ესე მარტო რჩებიან მე. ხო. ეკონომიკურადაც გაუჭირდება. ძალიან.
ძალიან, მაგრამ აი და არ მაჩვენებდა, აი ამ ტკივილს ხო ზუსტად ვიცოდი და ხო, ეს უკვე იმის პირადულია, როგორ გეგმდი სადრას. ხო, ანუ არანაირი წინააღმდეგობა არ გაუწია, როცა წავიდა. არა. თუ აზრი არ ქონდა და იმიტომ არ გაუწი. ორივე. ორივე, იმიტომ რომ მას ესე გადაწყვეტილი ქონდა და მანამდე რაღაც კაზარმაში იყავნ, ყო იქითანვე წავიდა. ხო. ახლა შენ ამის გამოცდილება გააქვს. როგორ რას ნიშნავს ობლობა? ქართველები ხშირად ამით კეკლუცობენ. ანუ თითქოს დრამაკვინები ვართ. ხო, თითქოს რაღაც თანაგზდობა უნდა გამოიწვიოს ამამ, როცა ადამიანი ამბობს, რომ ობოლი ვარ, ხო? ან ქვეყანა ობოლი არის, მაგრამ ხსნა უფრო კეკლუცობს ამით რაღაცა, თითქოს რაღაცას გთხოვს. ხო, და ეს მსოფლიოს. ხო, არ მიყვარს რომ ეცოდები, არ მიყვარს რომ არ გიყვარდა არჩენ, ხო? არა, ხო, აი არი მაგის თქმამი, არი. ხო, რა, იმიტომ ვერ ხვდებოდი, აი რა, ანუ რამე ვიცი. აი სკოლაში მაგალითად ამ ამბების მერე არ ყვებოდი, რომ ამ ამბების მერე იმ სკოლიდან სადაც წავალობდი, გადავედი იმ წელსვე საღამო სკოლაში. უი? კი, აგრა. გიორგიც? ერთად. ან თქვენ სულ ერთად იყავით როგორც ტყუპები, ხო? ხო, და იმ წელსვე სადღაც ბოლოსკენ მე უკვე გადავედით საღამო სკოლაში, იმიტომ რომ რაღაც ყველაფრის შეცვლა რა გინდა და თან რაღაცა მიშანთაძეს ქონდა რაღაცა ისეთი. ეგეთ რაღაც სხვა მინდოდა, იმიტომ. დედას იდეა იყო ეგა? არა, ჩვენი ბავშვების. და დედამ რა ვარ ბავშვები 13 წლის ბავშვებს როგორ გადაწყვეტილებების მიღება გქონდათ? შაბლები ყავს და ყავდა ესეთი, იმიტომ არასდროს დამოუკიდებლად გზინდა. კი, და არასდროს არ ქონდათ ანუ სიტყვის თავისუფლება ყოველთვის მქონდა ასაკის და მიუხედავად და ამიტომ არასდროს არაფრის დამტკიცება ეს სახლში პროტესტები რო უწევთ ხოლმე ანუ არ დამჭირვებია არ იყოს საჭირო ანუ ესე ოკეი ესე უფრო კარგად გრძნობს ან თუ ისე უფრო კარგად გრძნობს თავს შეცდომა რა პრობლემაა თავარი გაიაზრო და ანუ ესე გავიზარდე და ერთმანეთში შემდეგ გიორგი გიორგიც არა რაღაც გადაწყვეტილების მიღების დროს მსჯელობდი. არა, ის იყო მე ვიყავი სულ რაღაცნაირი საერთოდ არ გავდით ერთმანეთს, იმიტომ რომ გიორგი არის ჰიპერგანათლებული, რაც მე. აჰა. მთელი ბავშვობა ეს 10 წიგნს კითხულობდა და შერცხვენილი დავდიოდი და მე მგონი მაგითო დავიწყო წიგნის კითხვა, თუ ძალიან მსხვენოდა იმდეს კითხულობდა. და მამის გავს ხასიათი. მე ვგავარ უფრო. უფრო შენგო. კი, კი, კი. თუ რაც მოყევი ეს ჩანთა დალაგებული ქონდა. აი მე ხო ვითომ მოუწესრიგებელი ვიგარიგოთ დაბეჭდეს ხოლმე მათემატიკას. აი მაგრამ ვცდილობ რომ ამას ჩემსნაირი პედანტობა, იმიტომ რომ იმას ძალიან იმას ძალიან ჭირდა ხარ რაღაც ესე როი და ხო. ან ყველაფერს ის ქონდა. თავი მე ცოტა წიგები მგონი. შეგარ მოწოს. და სკოლა რატო შეიცვალეთ? ანუ არ მოგწონდათ ამ მდგომარეობაში რო ყოფილიყავით? აი საერთოდ ხო მე პირადად არ მომწონდა და თან რაღაც მინდოდა კონკრეტულად რაღაც უკვე მიცოდი რომ სახეობა შეიძლება მომდევნოდა და რაღაც აი სადღაც იყო რაღაც საღარაძე ან ჯაფარიძე რაღაცებ და მიშა ანთაძემაც იქნებ მოხვიდოდა. ესე დროს იყო ხოლმე ეს სკოლის დროს ეგ არ გაბოდიოდა და ამიტომ გადაწყდა რომ ასწავლებებს ან მოებზადებოდით რაც გჭირდებოდა და ჩვენ საქმეს გავაკეთებ და თან ის აღარ მინდოდა სკოლა აღარ მინდოდა წავალ. ხო და ობლობაზე კითხე და უმამობაზე ეს როგორი განცდა არის ხა 13 წლის მე მგონი რომ ჩემ ძმისთვის იყო ძალიან ძიმე ეგ ყველაფერი იმიტომ რომ მაშინ იყო თან საშინელი პერიოდი ეგ ქუჩაში ხდიდნენ რაღაცა სუ გაყაჩა აი ძალიან და აი ეს პასუხისგებლობა როცა მე და თქვა დედა და სულ ფიქრობდი ხოლმე ჩემ ძმაზე სხვათა შორის როგორ გრძნობს თავს და თან მე რა შეშინოდა ა ნერვიულობდი იმაზე და თან სულ მქონდა რომ აი ხა ის პრობლემა რაც აქ შეიძლება ვერ ყვება თქვა დედასთან და რა მნიშვნელოვანი იყო იმ პერიოდში ურთულეს პერიოდში თქვა მამის სკოლა და იმიტომ ძალიან ბევრი რაღაცები გადაიტანა იმანაც რა იმ პატარა ასაკში და არც ერთი არ ვიყავით ის ადამიანები, რომლებიც ესე ერთმანეთსაც აი ამ ტკივილზე ველაპარაკებოდით, ხო? ერთმანეთს არ ელაპარაკებოდით. ესე არა რაღაცნაირად. მე მაგერთად ხა ჩემი მეგობრისგან, რომლებიც გვერდზე ცხოვრობდნენ, და თუ გადმოდიოდნენ ჩვენთან სტუმრად, მე არ მახსოვს ეგ პერიოდი, მაგრამ
გახსოვს ერთი თხმას რო არიღებდი, არ მახსოვს. აი საერთოდ არ მახსოვს ეგ პერიოდი, რომ მე ესე სახლში შევდიოდი, გავდიოდი, და სულ მქონდა ეს ოთახში ჩავიკეტე ამბავი. და ეგ პერიოდი არ მახსოვს, ანუ ყველას ახსოვს, რომ რაღაც მარტო რამე კი არა, არც არ უბრალოდ თხმას არიღებდი. იყავი, არიყავს და გიორგი უფრო ახლოს იყო მამასთან ვიდრე შენ? ერთნაირი ურთიერთობა ქონდა, ეს არ იყო ეს ვოვასთან, რომ რაღაცა ისანე, საინო ერთნაირი, მაგრამ იმას რაღაცა ეს მაინც ეს მამაკაცი მაინც მარტო რო დარჩა, რაღაცა სულ ალბათ ჩემზეც რამდენს ნერვიულობდა, თან მე რა ჩაცმულიც დავდიოდი ხო რაღაცა. აი ძიმე პერიოდი იყო, რომ ამბობ, სხვადასხვანაირად შეფასდა ეს ომი, ხო? ძალიან ბევრი ჩამოვიდა, მარადიორობდა. საშინელებს. ხო, ამაზე ხო არ ვლაპარაკობთ ჩვენ, რა. ჩვენ მე სამეგრელო სამოქალაქო იქაც საშინელება ხდებოდა, იქ გაქონდათ ყველაფერი, თბილისში რაც ხდებოდა წარმოიდგინეთ. იქ რა ცხანკბილებს აძრობდნენ, იქ რო გადმოდიოდა ეს ხალხი, ასე საკუთარი უშვებოდა. მარაჯერობ ხოდ რატო არ ვლაპარაკობთ, ნუ ვილაპარაკოთ. და ვილაპარაკოთ. მე ამასთან ეს დავწერე და ვიღაცა მიპასუხა, რომ აი უმია და ყველა მარადიორობს. არა, იგი აფხაზებს რო კითხო, ხა ძალიან ბევრი იხსენებს ამ სურათებს, რომ აი ეს ქართული ჯარისკაცები ძალიან ცუდად ექცევოდნენ. ხო და ზოგი არის ისეთი, რომელიც დღეს გამოდის და შებაჭკუას გარიგებს და ეს არის ძალიან მოხერხებული. კითხულობს. კი, კი, ძალიან, ანუ თა ისტორია ხო გვახსოვს, რაც არ უნდა იცოდო, რომ დაგვავიწყო გვახსოვს. ეს ერთი მომენტი იყო, მეორე იყო აი ესეთი უაზრო დაიმედება საზოგადოების, რომ ახალ წელს გაგრაში შევხვდებით და ასე შემდეგ, მე უბრალოდ გიყვები რაც მახსოვს და ეს ხალხი ელოდებოდა ამას. მერე თითქოს დაიწყო რაღაცა მილიტარისტული იდეები, რომ აი შევალთ და დავიბრუნებთ ომით წაგებულს, ომით დავიბრუნებთ, ეს რაღაცა პერიოდიც მახსოვს. და მე საერთოდ დაივიწყეს. მე დაგვავიწყეს. ხო, აი დაგვავიწყეს მუშაობა. ეს არის პირდაპირ მუშაობის შედეგი, იმიტომ რომ აი როდესაც დღეს ხა ჩემი შვილი სტორი ნახე შემთხვევით Facebook-ზე, სადაც უწერია, რომ რუსეთმა დაიწყო ომი 8 წლის არის და ის წააგებს, იმიტომ რომ მან დაიწყო და პუტინი მოხდება ციხეში, აი 8 წლის ბავში, ხო? იმიტომ რომ ამაზე უნდა ელაპარაკო. 9 აპრილზეც უნდა დაждდა და მოუყვე ამ ომზეც უნდა რომ არ დამთავრებულა, კი არ უნდა შეაშინა. დღეს თითქმის მთელი საქართველო უკრაინაზე ფიქრობს. ჩვენ შორის უკვე გაჩნდნენ ადამიანები, რომლებიც პუტინის პროპაგანდამ აიყოლია. ის ხალხი, ვინც ქილიკობს, ზელენსკი ხომ არტისტიაო? არა და მეგობრებო, როგორ დაგავიწყდეთ? სწორედ არტისტები ამხელდნენ ყოველთვის ყველაზე კარგად სისასტიკეს და ძალაუფლებას. ყველაზე კარგად დასცინოდნენ, ყველაზე გაბედულად ხსნიდნენ მათ ნიღაბს. რადგანაც სწორედ არტისტები გრძნობენ, ჩვენზე უკეთ გრძნობენ, სადაა სიმართლე და სადაა ნიღაბი, სადაა ტკივილი და სადაა ფარისევლობა. ნანკასაც მობეზრდა მოცდა. თუ კი პოლიტიკოსები პასიურობენ, თუ კი ერთმანეთს ეჯიბრებიან, ერთმანეთთან ვაჭრობენ, თუ კი ამ ნიღბების ცვლაში ხალხის ნდობა დაკარგეს, მაშინ ჩვენ ვიაქტიუროთ საზოგადოება მო. ეს იფიქრა და არც არავის დაეკითხა. ისე გამოუცხადა სოლიდარობა უკრაინას. დღეს ნახე Facebook-ზე, რომ უკრაინის სურათებს დებენ და გაგრის სურათებსაც დებენ. ახლა რო გითხრათ, ძალიან მომწონს თქოს პარალელი, ანუ რისთვის არის ეს გაკეთებული, კარგად ვერ ხვდები მაგრამ ალბათ მაინც იმისათვის, რომ ხო, იმისათვის, რომ რაღაცნაირი ქართული საზოგადოება ცოტა უფრო გამოაცოცხლონ, ანუ აჩვენონ, რომ ეს ტკივილი, შენი ტკივილი, ამის ტკივილიც არის. არის ეს პრობლემა, ხედავთ, რომ მაინც არის ცოტა გულგრილი. არის ეს პრობლემა, მაგრამ მე მგონია ისეთი ფრაზებიც ხო ისმის, რომ აი სადიყვნენ რაღაცას შეეუბნებიან, ან იმან რაღაცა იხუმრა და ვერ ხვდები, ანუ სამაგიეროს უხდით, თუ ან ეს შენში უნდა იყოს, ან უდგა ხარ გვერდზე, ან არა და ეს არა, ან გონია ამას რატო ვერ აღიქვან, ეს არ არის უკრაინის ომი. ანუ ეს მაინც დისტანციური არის საზოგადოების ნაწილი, ხო, ამ ყველაფრის მიმართ. მიუხედავად იმისა, რომ ეს ის კვლევა მეხე და ძალიან გამიხარდა, რომ ნახე, რომ 97% თვლის, რომ რუსეთი არის აგრესორი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ გამოხატვა არ ხდება ამის. იმის სწორედ იმის გამო ხო არა, რომ ეს განცდილი აქ ხალხს და ეშინია უბრალოდ, რომ ხომ რა არის და ეს რო განცდილი გაქვს და ესეთი ტკივილი გაქვს გამოვლილი, ეს როგორ დაივიწყო ამას ვარ ხვდები, ამას ვიწყებენ. იმიტომ რომ ანუ 30 წლის მანძილზე მართალში წრეზე დავდივართ და
ანწერზე კი დავდივართ, მაგრამ ამ 30 წლის მანძილზე რომ არ ყოფილიყო 9 აპრილი, რაღაცა ენის დაცვა, ამდენი მოვლენა, ამდენმა ადამიანმა ამდენი სისხლი დაღვარა, ამდენი დემილიკოს, ეს ყველაფერი რომ არ ყოფილიყო, ხო ეს ამდენი ადამიანის თავგანწირო. როგორ? ეს არის შიში, ყველაფერი არის შიში, რომელსაც გინერგავენ სამწუხაროდ, ეგ იგი ჩვენ. ანუ ეს ხალხი არის მაინც პროპაგანდის მსხვერპლი. კი. მე მაგალითად არაფრით იმაზე ნაკლები აღარ მგონია ძალიან ბევრი ადამიანი, როცა უყურებთ გადრუსეთში რომ იღებდნენ ადამიანებს და ეკითხებოდნენ რომ ომზე რაღაც კითხვებს უსვავდნენ, ნეიტრალურები რომ იყვნენ, ნა პოლიტიკური ვარ, ახლა არ არის დრო რომ იყო აპოლიტიკური, მე სახელობი და საერთოდ არ მინდა პოლიტიკაზე ვაპარაკო, მაგრამ ეს პოლიტიკა ჩემი ცხოვრების ნაწილია, ჩემი მომავლის ნაწილია და ეს ადამიანებიც რომლებიც აი ამ ყველაფერს აი ესე უყურებენ. ჩეჩნეთში რაც მოხდა რა, ანუ ხვდებით ანუ ზუსტ გონია რომ ზუსტად იგივე ფორმაში მოხდებით ძალიან მალე, იმიტომ რომ ეს სიმშვიდეც რაღაცა ყალბია. აჰა. ძალიან ყალბია. აჰა. სხვა შორის მსახიობთან ინტერვიუს, მე მგონი დიდი ხანი ამ მსახიობს ინტერვიუ არ ამირია და ბოლო ხანებში ვკითხულობ ხოლმე და ბევრი ამბობს რომ აი ეს საზოგადოება არის თეატრი. ანუ ოღონდ ყალბი თეატრი. ანუ აი ეს თამაშის, თითქოს ემოციების გამოხატვის თვალსაზრისით, მაგრამ აი თითქოს რაღაც სცენისთვის კეთდება ეს ყველაფერი, მაგრამ აი მსახიობების თეატრი. აი პოლიტიკოსების იმიტომაც აღარ შეერა ამ ადამიანს, მაგრამ ესეც კონფორმიზმი მგონია, რომ პოლიტიკოსის გამო არ გამოდიხარ და ხმას არ იღებ. ხო, აი გვინდა და მეკითხა. ორივეს ცალ-ცალკე არ გამოდის, ხო, ქართველი მას ჭირდები მე. ხო. და მე მაინც ჭირდება ის. კან მე როგორც მიყვები, ან ბავშვობიდან ცოტა ესე ტყუ ინტროვერტი ვიყავ ისედაც რა, ამიტომ რომ აი ბევრ ბავშვთან ერთად არ ვთამაშობდი, მარტო დავდიოდი რაღაცა ესედაც მქონდა, მაგრამ ხო და ეს რაც ძალიან რთული იყო, მე ხავხვდები რომ მიუხედავად ძალიან რთული იყო, ძალიან მომწონს რომ მარტო შევძელი რაღაცების გადალახვა ჩემ თავთან, რაღაც პასუხების გაცემა, რაღაცა ტკივილთან ბრძოლა. შეგუში შარე ხარ? მიუხედავად იმისა, რომ ასეთი პანიკა ქონდა. ეს პირველად შევეხე ამას. პირველად შევეხე, მე საკუთარ თავზე არ განვიც, მაგრამ პირველად შევეხე, რომ მივხვდი, რომ მე ვერ ვიცავ დედას, ანუ არ ვიცი რა, საიდან რა მოდის. ვერ ვიცავ შვილს, იმიტომ რომ ჩემ თავზე, როგორც კი ჩემ შვილს ახლა წელს დაემართა, როგორ აღარც გამხსენებია საერთოდ ეს გადავახდა, მე ვერ არც ის ქონდა რაღაც მითხეს რომ ვითომ მაქვს შეეშალა ტესტი და მახსოვს რომ ბავშვს ეს შორიდან ფეხზე არ გაკოცებთ, ხო, იმიტომ რომ მე დედა ბებია ის ფაქტორია და მივხვდი რომ რას უკეთებ ბავშვს, ხო არ გაგიშტი. როცა რეალურად დაემართა, არც პირბადე არ გავიკეთე რომ ეს ყველაფერი აღარ ენახა შეშინებული და იმიტომ ბრასტები ამ ხელისუფლებაზე, როგორც არ უნდა გეშინოდეს, არ შეიძლება ადამიანს ეს ჩაუნერგო რომ უნდა გეშინოდეს ომი, იმიტომ რომ საკუთარ ყველაზე ძაამიც მეყარს იმას რა უქენის რუნვით და სიყვარულით, ხა წარმოიდგინე ადამიანებს სულ აი ამ 10 წელი და მეტი ამას ვისმენთ და ეხა გამძაფრდა განსაკუთრებით, ხო ეს ბოლო 3 წელი საერთოდ არ ჩერდა პირდაპირ ამაზე არის ლაპარაკი და ადამიანი ვერ იმის რომ გააღვიძა მაში რაღაცა გმირი შეიძლება ვერ გააღვიძა, მაგრამ ბრძოლის უნარიანი რო არის რა. კი. ამაში რომ ამბობ ვოვას გავარო, ნუ როგორ ჩანს მართლა ეს თვისება გაერთიანებთ თქვენ. სხვა შორის ბიჟალი რუბკი გრუზინიო რო თქვა საქართველოს პოეტმა რუსმა კი გწინს რა თქმა უნდა, მაგრამ ნამდვილად წინს, მაგრამ ამას შარი რა თქმა უნდა სიმართლე. მე მახსოვს რომ მარიუპოლზე იყო, მე მგონი რუსებმა განცხადება გავრცელა თავდაცვის სამინისტრომ ერთ ღამეს, ღამის 2 საათი იყო, რომ 5 საათამდეო დაგვნებდით თუ არა და 5 საათზე ხო დამთავრდება ყველაფერი და Facebook-ში ჩემს მეგობრებსა და ჩემში ნუ იყო პანიკა რომ გამოვიტირეთ ეს ხალხი უკვე აი 2 საათიდან 3-ის ნახევრამდე ვტიროდით რომ თუ იქიდან მოვიდა წერილი რომ დაიწყეთ რუსებს მიმართეს, ბარემ დაიწყეთ ეხა 5 საათ. აი ეს
ხო დაესკა. უცოდ ვიგრძე, აი ხო. უცოდ ვიგრძენით, რომ ჩვენ ვართ პანიკაში, ჩვენ გვაქვს ისტერიკა, ჩვენ აი ზუსტად ისინია და იმას ხედავ, რომ არ ეშინია. არ ეშინია, ეშინია, მაგრამ იმადენაც გეუბნები აქ ეს თავდაცვის. არა, შეში ბუნებრივი ადამიანური თვისება არის, ხო? მაგრამ აი იქით გაწყნარებს. ხო, იქით გაწყნარებს და გეუბნება ეს იმდენად უცნაური თვისება არის, იმიტომ რომ მე მართლა არ გადავყრივარა დიდი ხანია ესეთ რამეს რა. ეს დღეს რაც უკრაინას ველაპარაკებთ, რომ მეთქი როგორი მაგარი ერი ხართ, მე ძარ მეგონა. ესეთი. ანუ თვითონ გაგყოლებული არ. ხო და აი რო ასე თქვა დავამრგვალოთ ჩვენი საუბარი, მაინც ძალიან გული მწყდება რომ ეს დაიკარგა რა, ეს ისა, იმიტომ რომ აი რო ვიხსენებ 92 წელს, კი საშინლად მოიქცა ბევრი, არაპროფესიონალურად იბრძოდა, საერთოდ ეს შესვლა რა იყო, უცბად გაუგებარი შესვლა, თუმცა მეუთრი რომ ეს ომი უკვე მანამდე დაწყებული იყო და ბევრი სხვა მიზეზი ახლა ახსნა ჭირდება ბევრ ამას და გააზრება, მაგრამ მეჩვენება რომ აიც სხვა საზოგადოება იყო 92 წელს, სხვა ხალხი იყო 9 აპრილს, ხა, 9 აპრილს. და 9 აპრილს მით უმეტეს. წარმოიდგინეთ, ხა ადამიანები მართ ისინი ხო შიშველი ხელებით დაუდგნენ ტანკს. ზუსტად ისე როგორც ახლა უკრაინის აღფრთოვანებლები ვართ, რომ აჩერებენ ამ ისინი ნაკლებს შვებოდნენ. ზუსტად ესეთი საოცარი ადამიანები იყვნენ და ვილიამ მეორემ წამოდით ვილოცოთა და პირდაპირ არას უკიოდნენ, იმიტომ რომ აქედან ფეხს არ მოვიცვით, იმიტომ რომ ზუსტად იცოდნენ და არ ვიცი დამოუკიდებლობის დღეს აღნიშნავენ და მადლობას იხდიან და როდესაც უკრაინა დამოუკიდებლობისთვის და თავისუფლებისთვის იბრძვის დღეს რაღაცა აბრალებენ, ქილიკობენ რაღაც სისულ საშინ. აი ძალიან გულ და საწყვეტე არის ის, რომ აი ეს პოზნერი რო ჩამოვიდა და რო იქე იფა რესტორანში, მაშინ ისე გაუბრაზდი, იმიტომ რომ სწორი 9 აპრილი გამახსენდა და ის უსუსურობა, როდესაც ადამიანი ჯოხს ურტყავს ტანკს. ეს ხო უსუსურობა არის, ვერაფერს ვერ აკეთებ. ხო? თითქოს არა, რას ისულელი არის ეს, რომ რატო უნდა ურტყავდე ჯოხს და ტანკს, რას იგებ ამით, მაგრამ გამწარებული არის და აი და ეხლა ამის მე რო ხედავ სურათ როგორ უმას პინძლდებიან კოვიდებიან დისკრიმინაციის კანონი და რაღაცა საკუთარი ერის დისკრიმინაცია არის. ხო, გამოგვიგებს. ძალიან გულდასაწყვეტია ეს. ძალიან. ვერ გიტყვი რომ რაღაცა ძალიან იმედიანად უყურებ. მიუხედავად იმისა, ძალიან მიყვარს ახალგაზრდები და ახალგაზრდებთან ურთიერთობა, მაგრამ ხედავ რომ ეს რაღაც დამფრთხალი გახდა. დამფრთხალი ყველა გაქცევაზე. ხო. დბე აი ვიცი, ანუ მგონია რომ სადამდე შეგიძლია. ან რითი ვართ ნაკლები მაშინ იმ გამოქცეული რუს, რას თხოვთ იმ რუს, რომელსაც კიდევ უფრო მძიმე რეჟიმი აქვს და გადი ქუჩაში და მე ვითხოვთ ან რა თქვენის ქუჩებში გადი და ეს გენოციდი გააპროტე. ამ დროს მე ხარ მგონია მე რუსეთის ტანკზე და პუტინზე საშიში არცოცნება, არც ბიზნეს, არც ერთი ეს ადამიანი, ხო? ამ ადამიანებთან ვერ უბედავთ რაღაცის თქმას და გაპროტესტებას და გაქცევაზე ხარ ამ ქვეყნიდან. არ არის ახლა ეს ვითარება, რომ ქვეყნიდან გაიქცე. პირიქით ახლა უნდა დადგე და არ არის ის დრო, რომ იქ ვიღაცა დგას, თუ აქ ვიღაცა დგას, ყველა ერთად უნდა იდგეს. აბსოლუტურად. მაშინ ის კი როცა შეიძლება ეს იყოს რომ ჯოხი უბრალოდ და ის ჯოხი ურტყა. იცოდე რომ შეიძლება ეს შედეგი არ ექნება ამას, მაგრამ ხო რა უნდა იქნება? რა ენერგიისგან ხო დაიცო შედეგი. როგორც კი აპრიორი ამაზე ფიქრობ, შედეგი არ იქნება. არ იქნება. ან შეიძლება თავს იტყვებ, მაგრამ იმ თავის მოტყუებაში ეს ენერგია და ეს ძალა ხომ მოდის, როგორც კი მე მეცნიერებს არ გამოვა, ანუ თუც არ უნდა გქონდეს ხაერში. მე არ მაქვს ყოველ შემთხვევაში. ფირთა. ესე მორჩა. შედეგზე არ უნდა იფიქრო. ანუ არ უნდა შეგეშინდეს წარუმატებლობისო. აქ როგორ ჩანს, ნანკა იმ ხალხზე ფიქრობს, ვინც აქტიურ ცხოვრებას, თუნდაც მებრძოლ ხალხთან სოლიდარობას ნათლავს როგორც ომის სურვილს. არა, ომი ნანკას კი არა, მამამის, ბოვა კალატოზიშვილსაც არ უნდოდა, როცა ომში წავიდა და დაიღუპა. თითქმის სრულიად გამოუცდელი ჯარისკაცი დაეცა ბრძოლის ველზე, იმიტომ კი არა, რომ ომი უნდოდა, არამედ იმიტომ, რომ თავისუფლებას იცავდა.